ქართველი მილიარდერი ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლებას გამოწვევის წინაშე აყენებს. ამ სათაურით საერთაშორისო საინფორმაციო სააგენტო როიტერი ვიდეომასალას ავრცელებს. როიტერი წინასაარჩევნო პერიოდს ეხმაურება. სააგენტოს ინფორმაციით, კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი სააკაშვილის ხელისუფლებისთვის სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს. როიტერი ბიძინა ივანიშვილთან ინტერვიუსაც აქვეყნებს. არც ერთ შემთხვევაში, არც ერთ სიტუაციაში ჩვენ არ მოვუწოდებთ სამოქალაქო დაპირისპირებისაკენ. ჩვენ მოვახერხებთ დემოკრატიული, წყნარი, მშვიდობიანი გზით ვაჩვენოთ ბოლომდე მისი სახე და ის თავის თავს თვითონ გაინადგურებს, თუ ვერ მოახერხებს, რომ დროულად დაიჭიროს კანონური პოზიცია და კანონის ფარგლებში დაბრუნდეს. Before reaches გადაწყვეტილების მიღწევამდე ივანიშვილს დებატები უყვარს, მაგრამ როდესაც მიიღებს გადაწყვეტილებას, ის ყველაფერს აკეთებს, რომ მიღწეული შედახმება განხორციელდეს, ასე რომ საკმაოდ სასიამოვნოა მასთან მუშაობა. Work with him. Bidzina Ivanishvili is a newcomer in politics. ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში ახალბედაა. მისი პოლიტიკური ბიოგრაფია არ არის რთული. ასე რომ ჩვენ და მთელ საზოგადოებას შეუძლია განსაჯოს მისი ამას წინანდელი განცხადებები. მისი გამონათქვამები ძალიან ურთიერთსაპირისპიროა, ხშირად ერთმანეთს გამორიცხავს. Most of his statements are very He is.